დამფუძნებლები საქმეს ტოვებენ. მოკლედ ასე შეიძლება დახასიათდეს ბიზნესსა და პოლიტიკაში მიმდინარე კვირაში განვითარებული მოვლენები. ეკავესელია თანამოაზრეებთან ერთად ოცნებას მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე კი TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს ტოვებენ. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ბოლო დროს ფუნდამენტურ რყევებს განიცდის ყველა ის სისტემა და შეხედულება, რომლის გარშემოც ტრადიციულად იგებოდა ქართული პოლიტიკა, ქართული ბიზნესი და საზოგადოებრივ ეკონომიკური ცხოვრება. მეტიც, ხანდახან აშკარად იქნება შთაბეჭდილება, რომ პროცესები ხელოვნურადაა წახალისებული, თუმცა რატომ ამაზე ზუსტი პასუხი არავის აქვს. რა ხიფათებსა და შესაძლებლობებს აჩენს ქვეყნის ლამის ყველა დონეზე და ყველა სფეროში შექმნილი კრიზისი და შეგვიძლია თუ არა პატარა და ღარიბი ქვეყნის მოქალაქეებმა იმედიანად ვთქვათ, რომ ამ კრიზისების გადალახვის შემდეგ უფრო სტაბილური და სანდო გახდება ქართული პოლიტიკა, ქართული ბიზნესი, ქართული სამართალი და თუნდაც ქართული ეკლესია. მოგესალმებით, ეს მთავარი ამბების დაიჯესტია, მე კი ჟურნალისტი ლელა კურდღელაშვილი ვარ. გადაცემის სტუმარია პროფესორი ლადო პაპავა. ბატონო ლადო, პროცესები, რომელიც ბოლო თვეებში ხდება საქართველოში სხვადასხვა მიმართულებით, გარკვეულწილად მიმდინარე კვირაში გამოიკვანძა, მივიღეთ რაღაცა კულმინაცია. მე ვიტყოდი, რომ ყველა ინსტიტუცია, ყველა მიმართულებით გარკვეულწილად არის გარკვეული რეპუტაციული სკანდალის წინაშე. ჩვენ ვიცით, რომ სასამართლოში პრობლემებია, ვიცით, რომ საპატრიარქოში პრობლემებია, ვიცით, რომ საბანკო სექტორი, რომელიც ყველაზე გამართული გვეგონა აქამდე, იქაც კი პრობლემებია, თავისთავად უმრავლესობა, რომელიც მონოლითურად გამოიყურებოდა, იქაც პრობლემებია, კითხვის ნიშნებია ყველა მიმართულებით. რა არის მყარი ამ ქვეყანაში? იცით, მართლაც ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა. ალბათ მაინც ყველაზე მყარი არის ის, რაც დამახასიათებელია ჩვენი ერისთვის, მომავლის რწმენა და იმედი. მე შეგნებით სიტყვა ოცნება არ ვთქვი. იმიტომ რომ ოცნება აღმოჩნდა, რომ არ არის მყარი. საქმე იმაში გახლავთ, რომ ის პროცესები, რომელიც მინდის, შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე სულაც არ არის ურიგო, შეიძლება პირიქით ეს გაჯანსაღება ხდება. იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ სასამართლო სისტემა იყო დახუზული პრობლემებით. დღეს მოხდა ამ პრობლემების რელიეფურად წარმოჩენა, საზოგადო გაიხსნა და ასე ხო ვერ გაგრძელდება, რაღაცნაირად უნდა გადაწყდეს, ხო? ასე რომ აქაც შეიძლება ვთქვათ, რომ თუ აქამდე მაინც დახურული იყო იგივე მურუსიძე ჩინჩალაძის თემა, თუმცა საზოგადოება ლაპარაკობდა, ახლა მარტო მურუსიძე ჩინჩალაძე არ არის, უცებ გვირტიშვილიც გაიგო საზოგადოება, მეტოფიშვილიც გაიგო საზოგადოება. გამოჩნდა ასეთი პოზიტიური იურისტები, როგორც არის დოლიძე და ჯანეზაშვილი. დოლიძე უფრო აქტიური იყო, ჯანეზაშვილი ახლა გაიცნო. ანუ, როდესაც პრობლემა ხდება საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი, ნათელი ხდება გამოაშკარავება, ეს შეიძლება საბოლოო ჯამში მაინც მძიმე, მაგრამ გაჯანსაღების პროცესის ნიშნავს. ანუ თქვენ ავთო დისკუსიის რეჟიმში როცა გადადის, უკვე უკეთესად. ისიც რაც ხდება ქართულ ოცნებაში, მოდი ვთქვათ, ხო, ეს უმრავლესობა ხო არ იყო, ეს არ არის პარტია კლასიკური გაგებით იდეებზე დაფუძნებული, ეს არის ტრადიციულად საქართველოში როგორც ყალიბდებოდა პარტიები ერთი კარცის გარშემო. როდესაც ხდება სააშკაროზე გამოტანა პრობლემების, ეს შეიძლება ითქვას გარკვეულად გაჯანსაღების პროცესია. რაც თქვით სასამართლოზე, მსგავსი პროცესი ხდება პარტიაშიც, ხო? იმიტომ რომ ეს პარტიები, რომელიც საქართველოში იყო, ყოველთვის როგორც წესი ყალიბდებოდა ერთი პიროვნების გარშემო. ტრადიციული მოდელია და ეს ბოლო პარტიაც, რომელიც შეიქმნა ქართული ოცნება, ეს არის ჩამოყალიბებული ბიძინა ივანიშვილის გარშემო. პირველ 2012 წელს არჩეული, ანუ ქართული ოცნების პირველად უმრავლესობით მოსulis დროს, იქ უფრო ერთიანობა იყო, სულისკვეთება იყო ერთიანი, იმიტომ რომ ძირითადად მაინც ის ადამიანები მოხვდნენ პარლამენტში, რომელიც ებრძოდა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს. ხოლო 2016 წელს უკვე გამოჩნდნენ ისეთი სახეები, რომელიც ამ ბრძოლასთან არანაირ კავშირში არ აღიქმება მოსახლეობის მხრიდან. და ისინი რომ არა პარტიული სია საერთოდ ვერ მოხდებოდნენ პარლამენტში და ძალიან ბევრი სახელი და გვარი ადამიანმა გაიცნო მხოლოდ ჩვენ გავიცანეთ მხოლოდ მას შემდეგ რაც დავინახეთ რომ ისინი პარლამენტში არიან. რა თქმა უნდა მათ განსხვავებული შეხედულებები აქვს და ეს მონოლითური ერთიანობა არ იყო ერთიანობა. აი წარმოვიდგინოთ ასეთი რამ ხდება რომ ადრე ბატონი ბიძინა რასაც იტყოდა ეს იყო ასე ვთქვათ ის ნათქვამი რომელიც გადაშინჯვა არ შეიძლებოდა. რომელიც გადახედვა არ შეიძლება ის უნდა მორჩილად აღსრულებულიყო. დღეს ეს ასე აღარ არის. ბატონი ბიძინა თქვა რომ დაუჭიროთ ხალი მოსამართლეებსო, მაგრამ აღმოჩნდა ის დეპუტატები, რომლებიც მათ
ხარ დაუჭირეს ბეცელიას მიერ შემუშავებულ პროექტს. ანუ პრაქტიკულად მიდის გაჯანსაღება ქართული ოცნების და საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდება მე ყველაზე სიმპტომატურად მეჩვენა ბატონი კობერიძეს განცხადება, რომ ეს თუ ჩავარდება, მაინც არ დავტოვებ ღუმელსო. საიდანაც უნდა გავთფეთო. ხო, ეს ფრაზა ასე აღიქმება პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ რაც ქვია, ახლა ეს არის მორალური, ეს არის ნეობრივი საკითხი, შენ თუ ამას ხელს აწერ და შენთვის პრინციპულია, მაშინ აბა რაზეა საუბარი და თუ პრინციპული არ იყო, რატო აწერდი ხელს? ხო, ეს კაკლუცობა, ისევე როგორც ბატონი გედი ფოფხაძეს ხან ტოებს უმრავლესობას, ხან რჩევა, ხან ბოდის იხდის. ну ასეთი ადამიანებიც არიან, მაგრამ თავარია რომ ეს პროცესი ზოგადად თუ შევაფასებთ არის ნამდვილად ჯანსაღი პროცესი. რაც შეეხება საპატრიარქოს, ეს რა თქმა უნდა ბევრად უფრო ფაქიზი და რთული თემაა. მე ნამდვილად თავ შევიკავებ აქ კომენტარებში. მე უბრალოდ იმიტომ გავაერთიანე საპატრიარქოს. ყველაფერი აქ ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე იქაც კი იმ ინსტიტუციაშიც კი რომელიც ყველაზე მყარი ადაღიქმებოდა თავისი ავტორიტეტით აქამდე არს გაჩნდა უამრავი კითხვის ნიშანი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეუფეები გამოდიან ერთმანეთის წინააღმდეგ, გამოჩნდა მეუფე რომელმაც პატრიარქის წინააღმდეგაც გაკეთა განცხადება, რა თქმა უნდა, მისი უწმინდეს წინააღმდეგ ეს ძალიან ცუდია, მაგრამ მე მაინც ჯერა რომ თავისი ავტორიტეტით ჩვენი ეკლესია მაინც ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუციად რჩება. და საბანკო სექტორი. ყველას გვეგონა მართლაც რომ ასე იყო ჩამოყალიბებული ერთ-ერთი მითით რომ ეს ყველაზე მოწესრიგებულია, მაგრამ თურმე ეს არ ყოფილა ყველაზე მოწესრიგებული სექტორი. ახლა აი ქალბატონელა გავიხსენოთ რომ ასეთი კლიშე შეიქმნა რომ ორი მსხვილი ბანკი მართავს ეროვნულ ბანკს. ეხლა კი, გავრცელებული მოსაზრება. ეხლა ეს მართლაც ასეა თუ არა ამას სპეციალური დამტკიცება სჭირდება, მაგრამ აშკარად იკვეთებოდა რომ ეს პროცესი ასე იყო. მაგალითად არც თუ იშვიათად იძახდნენ რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი დანიშნა საქართველოს ბანკის წარმომადგენელმა, რომელიც მერე გახდა მისი ვიცე-პრეზიდენტი. ხო, ანუ პრეზიდენტი ერთ-ერთმა ბანკმა შესთავაზა. ახლა ძნელია, ბუნებრივია ასეთ დროს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა იყოს ზედამხედველი საბანკო სისტემის და გამოვიდა რომ უფრო ორი ბანკი მართავდა. ახლა რაც მოვიდა TBC ბანკს, აქ იკვეთება რომ თურმე თუ ეს ორი ბანკი მართავდა, მაშინ როგორ არის ახლა უცებ ლომი გახდა ეროვნული ბანკი, გალომდა და საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ბანკს შეუტია. ესე იგი რაღაც პოლიტიკური დავალება მიიღო, თორე ის ნამდვილად მე ვერ წარმომიდგენია გვენეტაძეს გალომება ძალიან კარგად და ახლოს უცნო პანკირონება. აქამდეც იქ იყო და აქამდე აღმოაჩენდა და ყველა ვინც მას ახლოს იცნობს, ყველამ კარგად იცის მისი ისთვისებები თუ რამდენად ლომია. ყოველ შემთხვევაში ფაქტი სახეზე არის რომ ეს პრობლემა გახდა აქტუალური, მაგრამ აქაც გავიხსენოთ რა 11 წლის წინ მოხდა რაც მოხდა. რა თქმა უნდა იყო ბანკის ხელმძღვანელი, ეს არ არის არც ინტელიგენცია, არც იმუნიტეტი დანაშაულთან დაკავშირებით, მაგრამ მაშინ თქვათ, მივიყვანოთ თუ 100 ვიტყვით, B-ს ვთქვათ, B-ს ვიტყვით, C-ს ვთქვათ. 2009 წელს ბანკის ხელმძღვანელობასთან მიმართებაში რატო არ არის შესაბამისი საკითხი წამოწეული? 11 წელი რატო იყო დუმი? კი, ეს კითხვა ზოგადად გასახდა. ხო არის ეს კითხვა. საზოგადოებაში და ბადებს უამრავ ეჭვს. 2009 წელს მაშინ რა რეაქცია ჰქონდა? იგივე სავალუტო ფონდი, რომელმაც მხარე დაუჭირა ეროვნული ბანკის დღეს ამ გადაწყვეტილებას ხაზარაძესთან და ჯაფარიძესთან დაკავშირებით. მანამდე რატო დუმდა? საერთაშორისო სავალუტო ის ხო ავტორიტეტული ორგანიზაციაა. თუ ის მხოლოდ ბრმად უჭერს ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რაც ამოვა ეროვნული ბანკიდან და შინაარს არ უყურებს. ხო, შემდეგ გავაგრძელოთ ინსტიტუციურად ეროვნული ბანკი ხო კონსტიტუციურად ძლიერი ორგანოა. კითხვა 2011 წელს რაც გაუკეთეს ქართულ ბანკს ის საქმე რატო არ არის მიყვანილი, გამოძიებული და ბოლომდე მიყვანილი. ამიტომ აქ არის მთელი კასკადი კითხვები. და უცებ გალომდა ეროვნული ბანკი და დაუწყო ჭიდილი. რა თქმა უნდა, ვერ დავიჯერებთ, რომ ეს არ ყოფილიყო პოლიტიკური დავალება, დაკვეთა, ამას ის გააკეთებდა. მაგრამ რაც შეეხება TBC ბანკს, ახლა TBC ბანკიც არ არის უცოდვილი. მასაც თავის პრობლემები აქვს. ხო, იმიტომ რომ იგივე ელექტრონისთან ურთიერთობა გავიხსენოთ. ამიტომ მთელი კასკადია. მაგრამ ერთი რამე ჩვენთვის რაც ყველაზე მთავარია და ჩემთვის განსაკუთრებით როგორც ეკონომისტისთვის ის რომ
ეს ყველაფერი რაც ხდება TBC ბანკის გარშემო, არანაირად ეს უბრალოდ არა TBC ბანკის გარშემო, არამედ TBC ბანკის ხელმძღვანელობის გარშემო ეს უნდა გავმიჩნოთ. არანაირად არ უნდა შეეხოს TBC ბანკს, როგორც ინსტიტუციას, როგორც საფინანსო დაწესებულებას, რადგანაც ამას შეიძლება ძალიან არაპროგნოზირებადი ცუდი შედეგები. მე ამას ერთად მქონდა გადაცემა, მე მინდა ზუსტად წარმოიდგინოს მაყურებელმა, რას ნიშნავს ქვეყნისათვის პატარა ბანკის დაქცევაც კი. ძალიან მარტივი რაღაცა, ბანკის თუ პრობლემა ექნება ყველას, ვისაც აქ დეპოზიტი, ანგარიში, ყველას ექნება პრობლემა. ასევე მე ვიცი რომ ჩვენი ბიზნესების და კერძო ქონებების დიდი ნაწილი სწორედ TBC ბანკშია და აქციონერები არ არიან ქართველები. ხო, როცა მსხვილი ბანკია, რა თქმა უნდა, იქ სხვა წარმოედგინეთ, აი ვიღაცას აქ ანგარიში, ხო, ვიღაცას აქ სახალხო ანგარიში, ვიღაცას ანაბარია, ყველა იჭედება. ხო, ეს უკვე იჭედება ბანკი, რომელშიც ჩადებულია იპოთეკაში ჩვენი ქონები. ხო, და საბოლოო ჯამში ეს მერე დომინოს ეფექტია, რატომ იცით? მერე ხდება ასეთი რამ, თუ გაიჭედა ერთი მსხვილი ბანკი, სხვას რომელსაც არ აქვს პრობლემა, იმიტომ რომ იმ ბანკში არ აქვს ურთიერთობა, მაგრამ აქვს სხვა ბანკში, მერე შიში უჩნდება, რომ ამ ბანკსაც რამე არ მოუვიდესო და თვითონ მიდის და თავის თანხის გამოტანა უნდა. და ყველა თუ მიაკითხავს ბანკს, რომ თანხები გამოიტანოს საკუთარი, ბანკს არ აქვს ასე გასაჩემი, უჯრაში ხო არ აქვს ეს თანხები, ეს დაბანდებულია ყველაფერი ბრუნვაშია, ხო? ამიტომ უკვე ახალ ბანკს შეექმნება, ამიტომ ეს დომინოს ეფექტია. ამიტომ აქედან გამომდინარე მე მივესალმები იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიიღო ხაზარაძემ და დაეთანხმა საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას და დატოვა ხელმძღვანელობა. მას ბანკი არ დაუტოვებია. ეგ ხშირად ჟურნალისტებს ეშლებათ, რომ ბანკი დატოვა. ხაზარაძეს ბანკი არ დაუტოვებია. ის რჩება ბანკის მეწილედ. წილზე არ იყო განაცხადი. ხო, ბანკი აქედან ყველაზე მთავარი წილია. ბანკი არ დაუტოვებია და არც უნდა დაეტოვებია, უბრალოდ ის საბჭოდან გავიდა, ანუ მმართველობის სტრუქტურას ჩამოსცილდა. ამიტომ მას ბანკი არ დაუტოვებია, ეს მან დატოვა მმართველობითი სტრუქტურა. რაც ძალიან კარგია ბანკის ინტერესებიდან გამომდინარე, რასაც ასევე ხაზი გაუსვა თვითონ ბატონმა ნამუკა ხაზარაძემ, რაც მისასალმებია. და ბატონო ლადო, მარტო ბანკთან დაკავშირებით არ არის აქ საუბარი, ბევრი გამოქვამს მოსაზრებას და მამუკა ხაზარაძის წერილშიც წავიკითხეთ, რომ იმედი მაქვს ანაკლიის პროექტის მიხედვით. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა რეალურად საფრთხე, რომ ანაკლიის პროექტი, რომელიც დაიძრა და რომელსაც ესე მომავალია ქვეყნის მიბმული და თქვენ საუბარი მომავლით დაიწყეთ, საფრთხის ქვეშ დადგეს? იცით, დავიწყოთ, რომ აი რა უნდოდა TBC ბანკს ანაკლიის სპორტში. პროფილურ ქონებებამდე. ხო, მივედით პროფილურ საქმიანობამდე და არაპროფილურ საქმიანობამდე, ხო? ეს არის ჩვენი კანონმდებლობის და ეროვნული ბანკის როგორც რეგულატორის უნარობის კიდევ ერთი დადასტურება. რამდენი წელია ამაზეა საუბარი? აი საქართველოს ბანკს აქვს მაგალითად უნივერსიტეტი. რა უნდა საქართველოს საერთოდ ბანკში რა უნდა უნივერსიტეტს? რა უნდა ბანკებში სამშენებლო კომპანიებს? რა უნდა სამედიცინო ბიზნესი? სამედიცინო და ასე შემდეგ. ეს არის არაპროფილური და მარტივად ახსნე ახლა ყველასთვის რო გასაგები იყოს. როდესაც მას თავისი ასეთი არაპროფილური ბიზნესი აქვს, რა თქმა უნდა, დაკრედიტებაში პრიორიტეტი მას მიეცემა. და ეს საკრედიტო რესურსი სხვისთვის ნაკლები რჩება. ანუ არაკონკურენტული გარემოს შექმნა. ეს აზარალებს. ამიტომ თავისთავად მოდელი, რომ TBC ბანკი რაღაცნაირად ფიგურირებდა ანაკლიის სპორტში, უკვე იყო შეცდომა. მაგრამ ეს TBC ბანკის შეცდომა კი არ იყო, ან მამუკა ხაზარაძის შეცდომა. ეს არის ქართული კანონმდებლობის და ეროვნული ბანკის როგორც რეგულატორის შეცდომა. ბატონო, თქვენ ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ, ანუ თუ კი ბანკი შევიდოდა და რასაც იძლევა რის საშუალებასაც ჩვენი კანონმდებლობა ანაკლიის სპორტშიც, მაშინ ეს ბანკი რეალურად ძალიან გავლენიან სტრუქტურად ყალიბდებოდა და უფრო მეტად ვიდრე ბანკი? აიყო ამისა? ვერ გეტყვით ამას სპეციალური შესწავლა უნდა, იმიტომ რომ თვითონ ანაკლიის სპორტი არ არის ბოლომდე გამჭვირვალე პროექტი. საკმაოდ რთული პროექტია. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს პროექტი არ არის ახალი. ამაზე მუშაობდნენ ჯერ კიდევ კომუნისტურ ეპოქაში. მაშინ იქნა შესწავლილი სწორედ ის ნაპირი ანაკლიასთან, ეთქვა, რომ იქ შეიძლება საკმაოდ ასეთი ღრმა მაწყლოვანი პორტის აშენება, რომ დიდი წყალწვის გემები შემოვიდეს, მაგრამ კომუნისტურ ეპოქაში ეს ვერ განხორციელდა. ნამდვილად ვერ გეტყვით მიზეზებს. არც იმას გამოურიცხავ, რომ უბრალოდ ვერ მოესწრო, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა.
გასული საუკუნის 90-იან წლებში, როდესაც თქვენი მონამორჩილი გახდით ეკონომიკის მინისტრი, შევარდნაძის მთავრობაშიც გაგრძელდა ამ თემაზე მუშაობა. საკმაოდ აქტუალური იყო, საკმაოდ აქტიურად მიდიოდა მუშაობა, მაგრამ ქართულ სახელმწიფოს მაშინ ბევრი სხვა პრობლემა ჰქონდა. და ეს განიხილებოდა მაშინ იმ კონტექსტში, რომელიც იყო ბაქო-თბილისის სუბსა, ბაქო-თბილისი-ჯეიხანი ამ სატრანსპორტო დერეფნებთან ერთად. ახლა შევარდნაძე მოასწრო ეს ნავთობსადენებზე და გასადენზე ისტორიული გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ აი ანაკლიის სპორტი დარჩა ისევ ჰაერში გამოკიდებული. შემდეგ მოგეხსენებათ ეს თემა კვლავ წამოწია და გააპიარა როგორც ლაზიკა მიხეილ სააკაშვილმა. ამიტომ ეს თემა არ არის ახალი, მაგრამ აქ ყოველთვის ბევრი პრობლემა არის, რომელზეც პასუხები არ არის. აი ფოთში უკვე თავდება ღრმაწყლოვანი პორტის ახალი ტერმინალი, რომელიც 2020 წელს უნდა შევიდეს წყობაში. ამაზე უკვე განცხადება გაკეთა. ფოთი და ანაკლია ძალიან ახლოს არის. არა, ეს კონკურენციის თვალსაზრისითაც მე ამდენი თვერთი სად არის? ვერ ვიგებ. ამდენი თვერთები რო არის. ამდენი თვერთები რო არ არის, აგერ აშენდა უნიკალური რკინიგზა, რომელიც ძალიან პოტენციურად ძალიან ჩინეთიდან მომავალ ეს რკინიგზა, რომელიც ყარსი ახალქალაქის არის, ხო? ამხელა თანხა ჩაიდო, ეს ძალიან დიდი ვალი აქვს საქართველოს მთავრობას. ბოლო ხელმისაწვდომი ინფორმაციით უბრალოდ საქართველოს რკინიგზას 600 მილიონი დოლარია. შემდეგ ეს ალბათ ხوار შემცირდებოდა ალბათ, იმიტომ რომ თავიდან 200-ზე იყო ლაპარაკი, მე 600-ზე ავიდა. დღეს რამდენია ნამდვილად არ ვიცი. ხო, ეს რკინიგზაც გაიხსნა, საჩვენებელი ერთი გადაზიდვა შედგა და დღეს არ ფუნქციონირებს. ამიტომ არ ფუნქციონირებს ახსნათ, იმიტომ არ არის სათანადო დატვირთვა. არ არის ტვირთები. თუმცა ლაპარაკია რომ ეს ტვირთები მიდის რუსეთით და შეიძლება საქართველოს წამოიღოს. ამიტომ ეს რა თქმა უნდა, ამიტომ ვიძახი რომ ეგ ჩვენ სხვა პრობლემა გვაქვს. ეს არის პრობლემა, როგორ ავამოქმედოთ ეს სატრანსპორტო დერეფატი, ისე რომ მართლა დაიტვირთოს თუნდაც ის, რაც გვაქვს. რა თქმა უნდა, პერსპექტივის გათვალისწინებით ჩვენ ყველა პორტები გვჭირდება, მაგრამ ანაკლიას კიდევ ერთი რთული მომენტი აქვს. ძალიან ახლოს არის ოკუპირებულ ტერიტორიასთან. ხო, და ქვეყანა კიდევ არის მწოწავი ანექსიის საფრთხის ქვეშ. ამიტომ ასე მარტივად ეს არ არის. თუმცა მე არ მომწონს როცა ეძახიან ასეთ ფორმულირებას, რომ ანაკლის სპორტი დაკავშირებულია თბილისთან თუ ანაკლის სპორტი დაკავშირებულია ხაზარაძესთან. ეს ფორმულირება არის მცდარი. ანაკლის სპორტი დაკავშირებულია საქართველოს ხელისუფლებასთან. კი, ხელისუფლება თვითონ ამბობს ამას. საქართველოს მთავრობასთან და არანაირად მისი ასოცირება ხაზარაძესთან არ უნდა ხდებოდეს. იცით რა, და იგივე მე როცა ვამბობ საქართველოს მთავრობას, მე არ ვლაპარაკობ მანდამაიც მამუკა ბახტაძეს. ის დღეს არის პრემიერ-მინისტრი. ხვალ რო სხვა იყოს. ანუ ზოგადად საქართველოს სახელმწიფოსთან არის დაკავშირებული. ეს არის მთავრობის პრეროგატივა. ძირითადი მომლაპარაკება. დავაზუსტებ ის არ არის კერძო პორტი თქვენი ამის. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა იქ იქნება კერძო ინვესტიციები ჩადებული, მაგრამ თუნდაც რო კერძო იყოს ეს სპორტი, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ქართული სახელმწიფოსთვის. ანუ მთავარი სუბიექტი ამ სპორტის განხორციელების, მისი აშენების, მისი ამოქმედების, მისი დატვირთვის, ეს უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს მთავრობა კონკრეტულად. ანუ თქვენ ამჟამად მიმდინარე მოვლენებში ისეთი აპოკალიფტურ საფრთხეებს ვერ ხედავთ? პირიქით, მე ვხედავ რომ გაჯანსაღება უნდა თავის ფუნქციას. აქეთკენ გადაიდგენა ანაკლის სპორტი გაგრძელდება და გააგრძელებს. და თუ კი გაგრძელდება ზოგადად ტვირთების მოზიდის პოლიტიკა და დერეფნის. რა შეეხება? თუ დღეს მე არ ვთვლი რომ მანდამაინც დაიშლება უმრავლესობა, მაგრამ თუ დაიშალა რა არის ამაში ცუდი? თუ პეტრე დაერქვა და პავლეს რა არის ამაში ცუდი? ხო, პოლიტიკაში ყველაზე რთული მომენტი არის, ვიცოდეთ ვინ არის და რას უნდა ველოდოთ. თუმცა არის ერთი კითხვა, ის რაც ხდება და რომ იგივე მამუკა ხაზარაძის გარშემო, ბევრ კითხვას იგივე სასამართლოს გარშემო ჩვენს კი ვერ გაგვირკვევია რა ხდება, მოდი ესე ვთქვათ, ვინ საქართველოში ვცხოვრობთ და მეტნაკლებად ვაკვირდებით 20-25 წელია ქართულ პოლიტიკას, რამდენად ცუდი სიგნალი იქნება ინვესტიციების. უკვე რა თქმა უნდა ეს არ არის კარგი სიგნალი, თვითონ ლონდონის ბირჟაზე საქართველოს TBC ბანკის აქციები გაუფასურდა, ჩვეულებრივი მოვლენა არის, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა რომ ჩვენმა ტელემაყურებელმა კარგად გაგვიგოს, რომ ჩვენ
მე გამოთქვა რომ მარწმენას იმასთან დაკავშირებით, რომ საფრთხე TBC ბანკს არ ემუქრება, როგორც საბანკო დაწესებულებას. და ამას ადასტურებს თვითონ ხაზარაძის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომ რამდენი შეიძლება შემოვიდეს უცხოელი ინვესტორი, ლაპარაკია მაღალი ავტორიტეტის მქონე ორგანიზაციაზე და არა ესეთი, ვისაც შავი ფულის გათეთრება მოუნდება რატომღაც საქართველოში, როდესაც მისთვის კითხვები ჩნდება, რომ ამ ქვეყანაში შეიძლება სამართლიანობის საკითხი სუბიექტურად წყდებოდეს. ახლა ეს მარტო ამ პორტთან არ არის დაკავშირებული, ეს ყველა დავიწყოთ, რომ თვითონ სასამართლოსთან არის დაკავშირებული. ხო, ახლა ჩვენი პრობლემა არა TBC ბანკია, არა პორტია, არამედ კანონმდებელია. პოლიტიკა იქ არის, ხო? და სასამართლო. ხო, ყველაფერს თავი დავონებოთ, ახლა ჩვენ ვერ დავიწყებთ იმის გარჩევას, ვინ რამდენად მართალია, მაგრამ სადმე გაგიგიათ, ან გსმენიათ, რომ მოსამართლეები ასე აქტიურად გამოდიოდნენ და არაუბრალოდ თავს იცავდნენ, არამედ ბრალდებებით გამოდიოდნენ რაღაც, არაადეკვატურ სისტემაში ვარ და ყველაზე მთავარი ქალბატონო ნახეთ რა არის. ადამიანი, რომელიც სასამართლოში მიდის, მას ხო უნდა კონდეს იმის განცდა, რომ მოსამართლე იქნება ობიექტური და ნდობა თუ არა აქვს, უნდობლობა მაინც არ კონდეს. აი ამ ადამიანებმა, ვისი გვარები ჩვენ დღეს დავახსახელეთ და ქართულმა საზოგადოებამ კარგად შეისწავლა, ამ ადამიანებს საზოგადოებამ უთხრა არ გენდობი. ყოველ შემთხვევაში ყალბი ავტორიტეტების მსხვერპლის ეპოქაში ნამდვილად შევედით, ეს ახლა როგორ სტრუქტურებს ისე პიროვნებს. და ეს კიდევ ერთი უწყობს ხელს, იცით? ჯერეთი უმრავლესობაში მოხდება თვითგამორკვევა დეპუტატების და შეიქმნება ახალი პოლიტიკური ძალები. ახლა გითხრათ, რომ დიდი იმედი მაქვს, რომ აი რაღაც ახალი ძალა მოვა და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ამის იმედი არ მაქვს. აქაც ნახეთ ახლა ოპოზიციამ იმწამსოთ სცადა, რომ მამუკა ხაზარაძე გადაიყვანა პოლიტიკურ სარბიელზე, რომ ერთი მდიდარი კაცი ყოლოდათ მათაც დაფინანსებელი და შეიძლება მამუკა ხაზარაძე და ივანიშვილი მსგავს პოლიტიკურ ლიდერად ყოფილიყო. და ვთვლი რომ მამუკა ხაზარაძემ საკმაოდ ღირსეული ნაბიჯი გადადგა და სწორი ნაბიჯი გადადგა, მე პირადად ასე მიმაჩნია. რაც პირველ რიგში სწორია, რადგანაც ეს ბანკი მისიც არის და არა მარტო საინტერესო თუ წილს იტოვებს უნდა გაუფრთხილდეს კიდევ ამიტომ სწორი ნაბიჯი გადადგა მანეს. ამას მე სრულად მევესალმები, მაგრამ როცა ვიძახეთ რომ ოპოზიციური ძალა შემოდის, იცით, არ არის ალბათ ჩვენ მივალთ იმ დონემდე, როდესაც ფული აღარ იქნება გადამწყვეტი არჩევნებში. და აი ყველაზე მთავარია რომ ჩვენმა ამორჩეულმა ის ისწავლოს, რომ არც 5 კილოზე კარტოფილსა თუ ხაზზე 10 კილოზე და არც 100 კილოზე არ უნდა მიეყიდოს არავის. მაგრამ გაჭირებული მოსახლეობის ეს მაინტერესებს, ეს ილუსტრირების ეს დიდი და მასშტაბური პროცესი, რომელიც დაწყებულია ჩვენ საზოგადოებაში, გარკვეულწილად შეიძლება ჩაითვალოს ეს შოკურ თერაპიათაც. ოღონდ მე მართლა მაინტერესებს, რამდენად არის ქვეყანა მოსახლეობა ეკონომიკურად მზად იმისათვის, რომ ყველაფერს გაუძლოს. იცით, რა თქმა უნდა არ არის მზად, რა თქმა უნდა მოსახლეობა ძალიან უჭირს, სიღარიბე საკმაოდ მაღალია, ის მაჩვენებლები, რომლებიც არის დასახელებული, აშკარად შელამაზებულია, იმიტომ რომ ახლა მეთოდიკაშია მთელი რიგი ცვლილებები. მაგალითად, საქართველოში მინიმალური სამოხარებლო კალათის კალორიულობა აშკარად შემცირებულია, ვიდრე ჩვენს მეზობელ სომხეთში. ანუ სომხებს უფრო მეტი ჭირდებათ სარწმუნოდ ვიდრე ქართველებს გამოდის ჩვენი ეკონომიკა. კი, ხო, და ახლა ასეთი საკითხები საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ბევრი რამე უკვე დათვლის მეთოდიკაზეა და манипуляციებზე არის როგორ გათვლი ამას ყველაფერს. მაგრამ ფიქრობ რომ უკვე ადამიანები უნდა მივიდნენ იმ დონემდე და დაფიქრდნენ რომ ასე ბრმად აღარ უნდა მიეყიდონ. იმიტომ რომ დანარჩენი დარჩებით აბა ისე წუმპეში. რეალურად ის, რასაც დემოკრატია ქვია და ძლიერი დემოკრატია ქვია, მაინც არის გარკვეული კლასტის პასუხისმგებლობა, ლაპარაკი ეგრეთ წოდებულ საშუალო ფენაზე. და რამდენად ხედავთ და სად ხედავთ თქვენ პოტენციალს აი ამ ფონზე, რაც ხდება ჩვენს გარსიმულ, რომ ასეთი ადამიანები, ეგრეთ წოდებული ძლიერი მცირე ბიზნესი იქნება, თუ ძლიერი პროფესიონალები იქნებიან, გაჩნდეს ამ ქვეყანაში. ეს არის ყველაზე მთავარი, რა თქმა უნდა, ამის გარეშე ქვეყანას ღირსეული პერსპექტივა ვერ იქნება, თუ არ იქნება საშუალო კლასი, მაგრამ ამისთვის საჭიროა შეიცვალოს სამთავრობო პოლიტიკა. ხო, სამთავრობო პოლიტიკა, რომელიც იქნება ორიენტირებული რაზე.
არა გადარჩენის ეკონომიკაზე, არამედ გადამვითარების ეკონომიკაზე. დღეს საქართველო ორიენტირებულია გადარჩენის ეკონომიკაზე. რაც გულისხმობ? მხოლოდ და მხოლოდ ტურიზმის ხელშეწყობა. სასტუმროები, სახაჭაპუროები, რესტორნები, ეს არის ის ბიზნესი, რომელთაც იქ ამ ბიზნესის მეპატრონე თუ იქ დასაქმებული ადამიანი უნდა გადარჩეს. ქვეყანა ვერ განვითარდება. ხოლო განვითარება აქვს მსხვილი ბიზნესები, სათამაშო ბიზნესი აღმოჩნდა ბოლოს ყველაზე. ხო და ამაშია მთელი უბედურება, რომ სათამაშო ბიზნესია მსხვილი ბიზნესი, ქვეყანაში უნდა შეიქმნა ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა. თუ ეს არ იქნა, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მაჩანჩალა განუვითარებელი ქვეყანა და ამ მომრჩევლის მანიპულირებაც იქნება ადვილი. ხოლო ჩვენ თუ გვინდა ჩამოყალიბდეთ როგორც ღირსეულიერი, ეს გზა გადის მხოლოდ ცოდნაზე დაფუძნებულ ეკონომიკაზე. პროცესები, რომელიც დღეს მიდის საზოგადოებაში, გარკვეულწილად შეიძლება აღვქვათ როგორც დისკუსიის რეჟიმში იმ საკითხების გადმოტანა, იმ პრობლემების გადმოტანა, რომელიც აქამდე არსებობდა, უბრალოდ იყო დაფარული და მეორეს მხრივ ყველა იმ გამოწვევას, რასაც ეს პროცესი მოიღებს, რომ გაუძლოს ქვეყანა აუცილებელია ცოდნის ეკონომიკაზე. ეს რა თქმა უნდა ეს არ არის იცით ეს ადვილადაა სათქმელი გასაგები. ეს არ არის სწრაფი ეფექტის მომცემი, მაგრამ სხვა გზა ჩვენ არ გვაქვს. ბოლოს რაც უფრო გვიან დავიწყებთ, მით უფრო გვიან გვექნება შედეგი. ეს არ არის სწრაფად სახაჭაპურე გადაგარჩეს შიმშილისგან. ამიტომ ამაზე უარი არ უნდა ვთქვათ, არ ტურიზმზე უარი არ უნდა ვთქვათ, მაგრამ ეს არ არის განვითარების პერსპექტიული ხაზი. ეს არის მათხოვრული ცხოვრების გადარჩენის ეკონომიკის მოდელი და არა განვითარების ეკონომიკა. დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო პროფესორი ლადო პაპავა. ხელოვნურ გადაცემას ერთი საიმედო და საინტერესო სიუჟეტი დავასრულებთ და გაგაცნობთ ახალგაზრდას, რომლის დიდი ძალისხმევით და პირადი ინიციატივით შესაძლებელი გახდა სოფელ ერგნეთში, კონფლიქტის ზონაში, სადაც სოფლების დაცლის დიდი საფრთხე არსებობს, ახალი პროექტის წამოწყება. მალე ერგნეთი საქართველოს სპორტულ რუკაზე საკუთარი სტადიონით გამოჩნდება, სადაც შესაძლებელი იქნება საფეხბურთო და რაგბის მატჩების გამართვა. გიორგი სამხარაძე, რომელიც ამ იდეის ავტორი და სულისჩამდგმელია, დარწმუნებულია, რომ თანამედროვე ინფრასტრუქტურის სტადიონი იმ მიზიდულობის ცენტრად იქცევა, რომელიც ადგილობრივ ახალგაზრდებს სპორტული კარიერის გაკეთების შესაძლებლობას შეუქმნის. სოფელს კი დამატებით შემოსავლის წყაროს გაუჩენს. პროექტის განხორციელებაში აქტიურადაა ჩართული საერთაშორისო ორგანიზაციები, დიპლომატიური კორპუსი და ადგილობრივი მოსახლეობაც. წლის ბოლოს ერგნეთში საოკუპაციო ხაზთან 150 მეტრში თანამედროვე ტიპის სპორტული მოედანი გაიხსნება. პროექტის იდეა გიორგი სამხარაძეს ეკუთვნის, რომელიც ფეხბურთის ფედერაციის არბიტრია. გიორგი წარმოშობით გორიდანაა და 2008 წლის აგვისტოს ომის დროს მისი საცხოვრებელი კორპუსის დაიბომბა და ოჯახი იძულებული გახდა თბილისში გადმოსახლებულიყო. კონფლიქტის ზონაში მდებარე სოფლებში საფეხბურთო ტურნირის ჩატარების იდეა მას შემდეგ გაჩნდა, რაც გიორგი სამხარაძე არბიტრი გახდა. ფეხბურთის ფედერაციის მხარდაჭერით ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად სახელდახელო სტადიონი მოაწყო და ერგნეთში მეხუთე ლიგის პირველი ისტორიული მატჩიც გამართა. მნიშვნელოვანი ის ფაქტია, რომ ერგნეთში სადაც სტადიონი ჩვენ მოვაწყეთ, ხო ჩვენი ოკუპირებული ტერიტორია ჩანს, პირდაპირ ჩანს სოფელი ფრისი და ერგნეთის ცხინვალის მისადგომი ნაწილები. და უშუალოდ იქით ამხარეთ ჩვენ ხედავს და ჩვენი ქვეყნის განვითარებაც, ანუ ყველა ასე ვთქვათ, ასე ვარ განწყობილები, რომ უშუალოდ იმ ადგილიდან უნდა დაიწყოს, საიდანაც ჩვენ უშუალოდ ჩვენ იქ უნდა დავანახოთ, არა მარტო მოსაჩვენებლად, არამედ უშუალოდ რომ ხალხი იქნება დასაქმებული, ელემენტარული ბავშვებს ექნებათ იმის საშუალება, რომ ჩაერთობიან სპორტული ჯანსაღი ცხოვრების წესს შეუწყობთ ხელს ჩვენ და თან ჩვენ დავანახებთ ყველას, რომ ჩვენ ძლიერები ვართ, ამ დაძაბულებას უპირისპირებთ ჩვენ მშვიდობას, ჯანსაღ ცხოვრების წესს და სპორტულ აქტივობებს და ინფრასტრუქტურას. სწორედ ამ ტურნირის შემდეგ გაჩნდა იდეა საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს სპორტული სტადიონი აშენებულიყო, სადაც ადგილობრივი მნიშვნელობის ტურნირები გაიმართებოდა. ბევრს მიაჩნდა, რომ გიორგი სამხარაძე უბრალოდ მეოცნებე იყო, თუმცა მეოცნებემ საჯმა მოახერხა და იდეა რეალობად აქცია. იდეით დიპლომატიური კორპუსის დაინტერესდა, რამაც ბიძგი მისცა ინტენსიური კომუნიკაცია დაწყებულიყო ყველა შესაბამის საერთაშორისო და ადგილობრივ სამთავრობო უწყებასთან. ჩვენ თლით მოსახლეობასთან ერთად გქონდა შეხვედრები, ამერიკის საელჩო არის ჩართული, USAID-ში გქონდა ოფიციალური მაღალი რანგის შეხვედრა გქონდა USAID-თან, ასევე გაეროს ელჩი არის ჩართული, მოხდა დაკავშირება, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი გამოხმაურება იყო EUTO-დან, თვითონ პირადად გენერალური მდივანი გვესაუბრა ჩვენ და კოორდინირებულად ყოველდღურად გვაქვს ურთიერთობა დიპლომატებთან, გვაქვს სახელმწიფო მინისტრთან და იქ კოორდინირებულად ხდება მათთან, ასე ვთქვათ, გავლა თითოეული გეგმისა.
სტადიონი, რომელიც ერგნეთში გაიხსნება, მთლიანად ხელოვნური საფარით იქნება დაფარული. მოეწყობა ტრიბუნები და გათვლილი იქნება როგორც საფეხბურთო, ისე რაგბისა და სპორტის სხვა სახეობებისათვის. თანამედროვე ინფრასტრუქტურა საშუალებას მისცემს საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლების მოზარდებს სხვადასხვა სპორტული აქტივობებით დაკავდნენ. იდეით უკვე ბიზნესის დაინტერესდა. ჯეო თურანის დამფუძნებელი პაატა რუსაძემ მზადაა კონფლიქტის ზონაში მდებარე სოფელში საკუთარი კომპანია გახსნას, სადაც მთლიანად ადგილობრივები დასაქმდებიან. ეს კი ხელშეუწყობს მოსახლეობის დამაგრებას და მათი სოციალური პირობების გაუმჯობესებას. პროექტს სახელმწიფო საწარმო ერგნეთი ქართლი განახორციელებს. სტადიონის და მისი ინფრასტრუქტურის მართვაზე პასუხისმგებელი კი მთლიანად ადგილობრივი მოსახლეობა იქნება. დღეს გადაცემა მთავარი ამბების დაიჯესტი აქ გემშვიდობებად საუკეთესო ამბებს და წარმატებებს გისურვებთ.